აგრძელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, მადლობა რომ გვისმენთ და მადლობა რომ გვიყურებთ. სურს წარმოგიდგენ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმარი, საოცარი ხმის მქონე მომღერალი, შემსრულებელი გია დავითიანი და ამჯერად უკვე ავტორიც კიდე სიმღერის, იმიტომ რომ საავტორო სიმღერით გვესტუმრა დღეს, რომელსაც საუცება დავაპრემიერებთ. გია, მოგესალმებით, საღა უმშვიდობის. მოგესალმებით. დიდი მადლობა, ესე იგი, ჩვენთან მობრძანებისთვის და პირველ რიგში გილოცავთ. დიდი მადლობა. დაოჯახებას, თუმცა მაინც გამოვიდა, რომ დავკონკრეტდიო. ესე გამოვიდა, მაგრამ ბედნიერება არ უნდა იმალებოდეს და აქ დასამალი პრინციპში არაფერი არ არის და მოგილოცავთ და მინდა გისურვოთ ყველაფერი საუკეთესო, ღვთისწყალობა, ბედნიერება და პირველ რიგში ჯანმრთელობა, რომელიც ყველაზე მეტად გჭირდება დღეს, ხო მასია? როგორ ხარ და როგორ განწყობაზე იმყოფებით? ეხა ჩემი მისალმები და გამომდინარე ცოტა განწყობა შეგვეცვალა ხო? როგორც მივხვდი. ხო, რატო იცით ხოლმე კაცო? არ ვიცი, აი რა ვიცი, ხა მოგიულოცე რა მოხდა, აი რა მოხდა. ეხლა მეც რომ მეორე და მესამე დავქორწინდე. ყველა ადამიანი მსოხროს ბედნიერებას, ხო მასია? შეიძლება ცოტა გვიან იპოვო შენი ბედნიერება, თუცა თქვენ შემთხვევაში ცოტა სხვანაირად დაიწყო კიდეც, ხო? ტექსტი მაგრამ სიმღერის ტექსტია ესეთი, ჩემია ეს ტექსტი და ამასახში მომიწია გალაღება. ხა და როგორია ეს გალაღება და ეს ბედნიერება? იქნებ გითხრათ ორიოდე სიტყვით. ძალიან კარგია. აი როგორია შეყვარებული გია დავითიანი? ბედნიერია, იმიტომ რომ რაღაც იმედები გაჩნდა, რაღაც ახალი მომავალი, რაღაც ცხოვრების რაღაც სტიმული, ხო? ხო, რასაკვირველია და რა ვიცი, მე მგონი ხა ჩემი თაობის ბიჭებს ძალიან დიდი სტიმული მივეცი მართლა და თუ ვინმე აპელებს გაბედნიერებას, არასდროს არ არის გვიანი, მე შეიძლება ეს. აი როგორ დაიწყო თქვენი სიყვარულის ისტორია, მაინტერესებს და რამდენად მალე გადაწყვიტეთ დაოჯახება და ერთად ყოფნა? ნუ მე ყოველთვის ვიძახი, რომ მე დრო აღარ მაქვს. რატო? ვერ დაგეთანხმები. ეგ არავინ არ იცის ვის რამდენი დრო. ხო, აბა რასაკვირველია, მაგრამ მე მაინც ეგრე ვფიქრობ. და რადგანაც დრო გვაქვს ისე შეზღუდულად, ყოველთვის კაცი ფიქრობს, რომ გაილაღოს და გაილამაზოს ცხოვრება და მე ვფიქრობ, რომ გავილამაზე ნამდვილად, იმიტომ რომ ბედნიერი ხარ, შეყვარებული ხარ და მინდა მოგილოცო და რაც თავარია ძალიან კარგად გამოიყურებით. მე ვფიქრობ ადრინდელთან შედარებით ახლა უფრო კარგად არის, მე წონაც ეს დააკლება. ხო ხედავ რამდენს ნიშნავს ეს სიყვარული. ესე იგი მაშინ დაიწყო ეს ყველაფერი, ხო? კარგი, რაიმე დიეტას მიმართ გია, მოდი ესეც გავაჟღეროთ, იმიტომ რომ ხალხს ყოველთვის აინტერესებს ხოლმე რა როგორ გახდი, აბა რამე ხომ არ გჭირს? მე ხო ბარიატრიული ქირურგია ჩავიტარე, ისე რომ ეს იყო 6 წლის უკან და შედეგი იყო ფანტასტიკური. დათო აბულაძე არის ესეთი პროფესორი, გენიალური კაცი, რომელიც ამ ემსახურება ამ საქმეს და არის მაგარი პროფესიონალი და აი შედეგი სახეზია. თუმცა მე მინდა ვთქვა, რომ ალბათ გაფრთხილება ჭირდება შემდგომ პერიოდს, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა თუნდაც მიმართა და შემდეგ იყო რაღაცა დარღვევები, ხო? და ისევ წონის მატება. კი ბატონო, მაგრამ რა არიცი, აი ისეთი წესით იწყებ ცხოვრებას ამ ჩარევის მერე, რომ აი ყველა ექიმი რო გინიშნავს, ხო იცი, კვება მცირე რაოდენობით 4 ხშირად. ანუ ეს წესჩვევა ჩამოყალიბდა ესე ჩვეულებრივად და ვარ ბედნიერი, იმიტომ რომ ადრე რო ვისხავდი ეს გურმანიც ხარ, ხო? იმიტომ რომ ამდენჯერაც გვესტუმრეს უკერძებს საუბრობდი. ხო, იმიტომ რომ ხშირად მიყვარს რა ეს თემა და ჩემ მეგობრებს უყვარს ჩემი ნახელავი და ყოველთვის მიხდება, ხან ბატკანს ავკლავთ, ხან თევზებს ავწვავთ, ხან. მაგრამ ეხლა უკვე ცოტ-ცოტა ყველაფერი. ხო, მაგრამ ცოტ-ცოტა, ხო. და ხდება შენარჩუნება უკვე ამ წონის. ხო, 6 წელი რო ესეთ შეინარჩუნებ ესეთ. და მე რომ მეკითხებიან ხოლმე როგორ დაიკელიო 10 კილო ხო დავიკელი და მეთქი დღეში 2 კვერცხი რა უკნა არ ვიტყუები. აღარ მშია. აღარ მშია და კვერცხები მოხარშული მიყვე. მადლობა თქვენც ასევე და თქვენ ძალიან გიხდება დაოჯახება.
და ეს ყველაფერი მაინც ადამიანზე აისახება და თქვენთვის აი პირადად მთავარი თუნდაც აი ამ დრომდე რაც გიცხოვრიათ რომელი უფრო მთავარია კარიერა თუ ბედნიერება იგივე ოჯახი იმიტომ რომ ამბობენ რომ ძალიან რთული არისო ერთად ეს ყველაფერიო და თქვენ შემთხვევაში როგორ არის არა ჩემ შემთხვევაში პირიქით იმიტომ რომ თუ ოჯახი არა გაქვს თუ არ გელოდებიან სახში არც კარიერა გინდა და არც არ ამინდა ეს კარიერა თუ არა გაქვს შინ დაალაგებული ისე როგორც საჭიროა ამიტომ კაი ტანდემია და კარიერა და ოჯახი მე მგონი უფრო ყველაფერი კარგად იქნება ვიდრე იყო კი ბატონო სანამ ლაივზე გადავალთ მაინტერესებს რა ხდება ალილოში რა ხდება ქუჩის მუსიკოსებთან რაღაც ერთგვარი რეპეტიციები თუ არის რაღაც ახალ განახლებულ პროგრამაზე მუშაობა ნუ ახლა კონცერტებზე რო კითხო თავისთავად ვიცი უკვე პასუხი იმიტომ რომ ჯერჯერობით არ და ვერ ხდება ეს ყველაფერი მაყურებელთან შეხვედრა მონატრებულ მაყურებელთან და კი ბატონო არის არები არ წდება რა ვიცი კეთილი ხმები ამბობენ რომ მალე დამთავრდება ეს ყველაფერი და განახლდება. ხო რაღაცა აპრილიდან ხო? დაუბრუნდებით, დაუბრუნდებით იმ ჩეულ რიტმს და ნორმალურ ცხოვრებას და ჩვენც ველოდებით, რასაკურველი ამ პერიოდში არის რეპეტიციები, ამ პერიოდში არის ნუ ისეთი ხშირი არა, მაგრამ მაინც არჩერდებით. არჩერდებით, ვეკონტაქტებით, ვეძებთ რამე ახალი რამე ვაწოდოთ ჩემს მენელს და აი ძიებაში ვარ და ამ დროს არის ერთი ორი სიმღერა გაკეთდა რომელიც შემოხაზულია და ვიცით როდის უნდა ჩავწეროთ და ასე შემდეგ თავარია ეს საშინელება ეს ვირუსი ეს პანდემია მოგშორდეს და დაგვანებოს. გეთანხმები. სანამ ამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, ესე იგი მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩემს გადაცემას დღევანდელი დღიდან, ანუ დღეს დავაანონსეთ რა, მოკლედ პირველად ემატება ახალი რუბრიკა, გახდი ვარსკვლავი. ანუ მე პირადად ძალიან დიდი სურვილი მაქვს და ჩემს საავტორო გადაცემას, რომ დავეხმაროთ ახალბედა შემსრულებლებს, ის რომ ჩვენი გადაცემის მისამართზე გამოაგზავნონ ნამღერი, რომელიც გაჟღერდება ჩემს გადაცემაში, ისინი მოვლენ ჩვენთან სტუმრად და ფართო მასების წინაშე წარსგებიან. მე მინდა მათ რას ურჩევ შენ ყველა იმ ადამიანს, ვინც ახლა იწყებს, არ ვინც არ იწყებს, უბრალოდ აქვს რამოდენიმე ჩანაწერი, მაგრამ არ იცის ვის მიმართოს და როგორი სახით მიაწოდოს თავისი, ასე ვთქვათ, სიმღერა იქნება ეს შესრულება თუ ასე შემდეგ. აი რას ურჩევ მათ? რას ურჩევ და პირველ რიგში ულოცავ ყველა იმ ახალგაზრდას, ვინც იმ წამოწყებას რომლებიც აი ვინც მიიღებს მონაწილეობას? ვინც მიიღებს მონაწილეობას და მე ერთხელ ურჩევ რომ ნუ რა ვიცი ნუ დაემსგავსებიან თვითონ რანაირადაც მღერიან როგორც მღერიან ისე იმღერონ და იქ კორექტირებებს შეიტანენ ესეთი კარგი მუსიკოსები რომლებიც ამ ქალაქში ძალიან ბევრია ასე რომ დაუჯერონ გამოცდილ ხალხს და თავიანთი სტილი თავიანთი ნიშა რო იტყვიან აი სიბონო და გააგრძელონ ესე თავიანთი შემოქმედება. უფრო წინ წავლენ ვიდრე რაღაცა. კი მე კი ბატონო, გეთახვებით, იმიტომ რომ ჯობია რომ რაღაცა იმღერო შენებურად, თითოეული სიმღერა თუ არ იქნება, თქვა ახალი სიმღერა, რომელიც პირადად ჩვენთვის შეიქმნა, იმიტომ რომ მიბაძვას აზრი არ აქვს, ხო? არსებობენ უკვე ის შემსრულებლები, ვისაც შეიძლება მიუბაძოთ, შესაბამისად მსმენელი მოусმენს იმ პირველად ვერსიას და თქვა არა შენებურ ვერსიას, რომელიც მიბაძვით არის შესრულებული. ბევრი იმუშაო თავიანთ თავზე, ბევრი უსმინონ, სხვადასხვა მომღერლები. იმიტომ რომ ეს დიდი პრაქტიკა, დიდი სკოლა, რასაც უსმენ. მოსმენელი გაქ ძალიან ბევრი, ამ დროს შენსას რაღაცას იპოვნი, სხვანაირად. არ გამომ. აი ესეთი მოკლედ წარმატებები გისურვოთ გია დავითიანმა და წარმატება უსურვოთ ჩემს ახალ რუბრიკას. მე მართლა ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ბევრი ნიჭიერი ადამიანი აღმოვაჩინოთ ჩემი გადაცემის მიხედვით და დიდი იმედი მაქვს, რომ მუსიკოსები აუცილებლად ყურადღებით იქნებით ყოველ პარასკევს მოусმენთ ჩემს გადაცემას და იქნება და ისეთი ვარსკვლავი აღმოვაჩინოთ, რომ ნამდვილად შეიძლება რომ არ აღმოვაჩინოთ. კი, დარწმუნებული ვარ მეც. კი, კი, კი. ნიჭიერი და ისეთი მაგარი ბავშვები, ისე რომ წარმატება. და მხოლოდ ქართული თავისთავად ჩვენს ჭეშმარიტი
ერთად ქართულ ტალღაზე არ დაიდარდოს ეთერში და ასევე მოკლედ დღეს ბევრი ექსკლუზიური ინფორმაცია გაჟღერდა გია შეთან დაკავშირებით და მადლობა. ესე იგი როგორც მე გავიგე და როგორც თავად აღნიშნე სოციალურ ქსელში წაიკითხე მე როგორც ვიცი ხო? კი, კი, გავეცადი და გავაჟღერე კიდეც და ახლა მე მინდა კიდევ ერთი ექსკლუზივი გავაჟღერო ის რომ სიმღერა რომელიც დღეს დაპრემიერდება ჩვენს ეთერში მუსიკა და ტექსტი ავტორი გახლავთ გია დავითიანი. აი როგორ მოხდა ახლა ეს ყველაფერი? თან პირველად, ხო? პირველად ცხოვრებაში ესე იგი ამასაც ავტორი და კომპოზიტორი ხო? ბატონო და სხვათა შორის ის პერიოდი რომელიც დაკავშირებულია ამ სიმღერის შექმნაზე არ მიფიქრია. დაიწერა ლექსი. ლექსი რომელიც მართლა გულიდან ამოვიდა და იცი რა არის ეს მელოდიაც თაკო აი თავისით მოვიდა. ხუჩა მაღლაკელიძესთან ვიყავი რაღაცა შესული სტუდიაში და ხუჩას უთხარი, ხუჩა მეთქი აიღე აკორდი, აი მეთქი აი ესეთი ლექსი მაქვს მეთქი და ნახე მეთქი აი ხა მინდა მეთქი რომ რაღაცა გრძნობ რო ამ აკორდის მერე რაღაცას ვიზამ მეთქი და ხუჩა მაი ესე დაიწყეო რაღაცა წავყევი რაღაცა იქ თაკე და მოკლედ ამასინათ მივედი და რომ მოვასმენინე. ხუჩამ თქვა რა ვიცი, რა გითხრაო რა. სხვათა შორის ამასინათ როდის დაიწერა? ანუ ახალია, ხო? ახალია, სულ ახალია. ქალბატონ მარიკა კვალიაშვილთან ვიყავი და აი ესე ქალბატონ მარიკა მეთქი, ვითავხედებ მეთქი რა, იმიტომ რომ რაო, რა ხდება გია? მე ვთქარი რაღაც აი ეს ლექსი ხო დაიბადა, შენიცი მე მაქვს რაღაც პატარა კრებული გამოშვებული, სადაც ლექსები მაქვს ჩემი საკუთარი და აი ამ ლექსზე მეთქი, აი ესე მელოდიაც წამოვიდა მეთქი და მოვასმენინე და მომიბრუნდა და არ გაჩერდე ის. არ გაჩერდე. და რა ქვია სიმღერას გია? სიმღერას ქვია ნამდვილი ამბავი. ნამდვილი ამბავი, ნამდვილი სიყვარული. რომელიც გეცუია? ესე იგი მუსიკა ტექსტი რომ სტუდიაში დამზადდა დათო უგრეხელიძე ხო? ეს არის დათო უგრეხელიძე და გიორგი მაისურაძე, გენიალური ბიჭები. სხვათა შორის ამას წინა და იგი გიოს ამბავს კითხულობდი, მე ხომ აქ ერთ სიმღერა ჭიამაია გიოსი და მეთქი სად არის ანუ აღარ მოღვაწე. კი, აი ერთ-ერთი ისეთი გამორჩეული. კი, მე ძალიან მიყვარს. ანუ გიო ისე აგზელებს სტუდიაში მუშაობას, მოღვაწეობას. როცა აქვს საქმეა ესე მიდიან, მოდიან ბიჭები რაქთან. ეხლა როგორ უყარს მართავიათ საქმე მოგეხსენება და და რა კარგად გამოსდით? ძალიან კარგად გამოსდით, მე ვფიქრობ რომ აი პროფესიონალების გუნდია მაქ სტუდიაში ჩემი და თუ თქვენ ერთგულად ყოველთვის მაქ სტუდიასთან თანამშრომლობთ? აი იშვიათად რომ ეს ადმე თუ ვინმე შემომთავაზა ჩაწერა, თორე ჩემი სტუდია არის დათო უგრეხელიძის არანჟი და მისი აი ეს სტუდიური ჩანაწერი, მის რეჟისორი მაგარი ბიჭი გიორგი და აი არ ვიცი ეს ბალანსი, მასტერინგი და ეს ყველაფერი. ხო, რა ვიცი, აი მოისმის. სტუდია უნივერსალი, ხო? უნივერსალი, ხო, თუ რამე სახელი არ შეიძლება. ხო, თუ არ შეიძლება ესე ერთა. კოვიდ უნივერსალი. კარგით მოვიკითხოთ დათო გიორგიც და ესე იგი მუსიკა ტექსტი გეკუთვნით თქვენ თავად შემსრულებელს და არანჟირება დათო უგრეხელიძეს და ჩაიწერა უნივერსალში. კი ბატონო. მადლობა გიორგი მაისურაძეს, იგივე ჯაზუს. ჯაზუს. ხო და ექსკლუზივი ეკუთვნის არ დაიდარდოს. ბევრი ექსკლუზივები მოკლედ დღეს გაჟღერდა ჩვენს ეთერში და ორიოდე სიტყვით ანუ როგორც ქალბატონ მარიკომ გითხრათ, ანუ არ ვჩერდებით დაიწერება კიდევ სიმღერები? არა, რა მგონია, ეხლა ეს ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ უნდა მოვიდეს რა. და მე ხა ლექსები ხო უკვე მოსულია და დაწერილია და ეს პირველი ნაბიჯიც ანუ მუსიკის მხრივ, კომპოზიტორობის მხრივ გადადგმულია და ვფიქრობ რომ კიდევ ამღერდება ბევრი ლექსი. კომპოზიტორობას არ ვიბრალებ, უბრალოდ აი ეს წესი შეიქმნა და ეს მელოდიაც აი რაღაც და ეძღვნება თქვენს სიყვარულს. ეძღვნება ყველა სიყვარულს, ყველა სიყვარულს ადამიანს. ხო, რასაკვირველია რაც. კარგი. კიდევ ერთხელ გიოცავთ და გავაჟღეროთ სიმღერა. მადლობა მობრძანებისთვის, რამეს ხომ არ დავამატებ კიდევ საომალო გეგმებთან დაკავშირებით, რაიმე ისეთი ხომ არ გვაქვს, რაც შეგვიძლია აღვნიშნოთ. ძალიან ბევრი გვაქვს ჩემთანო, მაგრამ რა არისი, აი ეს სიტუაცია ისეთ რგუნავს იმ გეგმებსაც, იმ ყველაფერს, რისი მომავლის იმედიცა გაქრო რაღაცა
მაგრამ იმედია უნდა მხნეთ ვიყოთ, უნდა გაუძლოთ ამას ყველაფერს, ჩვენ თვითონ უნდა მოახერხოთ, რომ ეს პირბადეების ტარება მართლა აუცილებელია და გაიგოს ჩვენმა ხალხმა ქუჩაში, რომ ხედავ ხოლმე, რომ მიდიან და პირბადე არ უკეთია, არ არის სწორე რა. გაუფრთხილოთ ერთმანეთს თავისთავად, რომ მალე დასრულდეს ეს ყველაფერი. მალე დასრულდება, ჩვენ თუ მოვინდომებთ ამ ამბავს რა. ვირუსია ბოლო-ბოლო, ხო? იმედია გავაცილებთ წელს მაინც, ეხლა უკვე მალე. იმედია გავაცილებთ და რა ვიცი, ალბათ ჩავდგებით კალაპოტში. კი, იგივე ცხოვრებას იმედი მაქვს, მალე დაუბრუნდებით. მადლობა მობრძანებისთვის, ბევრი წარმატებები და ბევრი სიყვარული.